ექვსთვიანი ალყის შემდეგ მადაიას გაჭირვებულ მოსახლეობამდე დახმარება ბოლოს და ბოლოს მიაღწია. სურსათით და წამლებით დატვირთულ წითელ ნახევარმთვარიან სატვირთო მანქანებს გაეროს ავტომობილები აცილებდნენ. ეს მთავრობასა და ოპოზიციურ ძალებს შორის მიღწეული შეთანხმების ფარგლებში მოხდა. დახმარება მას შემდეგ გაიგზავნა, რაც ადამიანების, ახალგაზრდების და ხანდაზმულების, კაცების და ქალების უკიდურესი გაჭირვების ახალი მტკიცებულებები გამოჩნდა. დახმარების მიტანის შესახებ შეთანხმება მისასალმებელია, მაგრამ საკმარისი არ არის, ამბობს ლონდონში ბაზირებული აქტივისტი ფადაჰ ჯასემი, რომლის პაპაბებია, დეიდები და ბიზები მადაიაში არიან შერჩენილი. They're cold. მათ ცივად, მათ შიად, ისინი ძალ გამოცლილი არიან და უბრალოდ იქიდან გამოღწევას ვურთ. მივესალმები დახმარების ბოლოს და ბოლოს მიტანის ამბავს, მაგრამ როგორც გვაცნობეს, დახმარების ეს პაკეტები მხოლოდ ერთი თვისთვის არის საკმარისი. იორდანიის მეფე აბდულასთან ვაშინგტონში საუბრის შემდეგ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჯონ კერიმ თქვა, რომ მადაიასთან სრული წვდომა უნდა მოხდეს. სირიის მხარდამჭერი საერთაშორისო ჯგუფის შეხვედრაზე ნიუ-იორკში და გააეროს უშიშროების საბჭოზე ამაზე შევთანხმდით. ახლა კი ეს საკითხი ყველა მხარესთან წამოვჭერით. ჩვენ ამას დაჟინებით მოვითხოვთ. სირიის სამთავრობო ძალები და მათი მოკავშირე ჰეზბოლა მადაიას ბლოკადის ფაქტს უარყოფენ და ამბოხებულთა ძალებს ბრალდებენ იმაში, რომ ისინი ქალაქის დატოვების ნებას არავის აძლევენ. ჯასემი ამბობს, რომ ეს უბრალოდ სიცრუეა. ხალხს მთავრობა აშიმშილებდა, ეს სისტემური და ბინძური საომარი ტაქტიკა, რასაც ისინი სირიაში ბოლო ორი წელი აიყენებენ. მადაია პირველი ადგილი არ არის, სადაც ასეთი რამ ხდება. დახმარების შეთანხმების ფარგლებში სხვა ქარავანმა საკვები და წამლები იდლიბის პროვინციის ორ შიიტურ სოფელში შეიტანა. მთავრობა აცხადებს, რომ ამბოხებულებს ეს სოფლები ალყაში ყავთ მოქცეული, ისინი კი ამ ბრალდებას უარყოფენ. გია მელიქიშვილი, ამერიკის ყმა, ვაშინგტონი.